თავი მეოცე. მოხდა ისე, რომ ერთ დღეს, როცა ის ხალხს ასწავლიდა ტაძარში და ახარებდა, მიუხვდნენ მღვდელმთავარნი და მწიგნობარნი ერთად და უთხრეს მას: "გვითხარი, რომელი ხელმწიფებით აკეთებ ამას, ან ვინ მოგცა შენ ეს ხელმწიფება?" იგო მათ პასუხად: "მეც გითხავთ ერთ სიტყვას და მითხარით. იოანეს ნათლობა ზეციდან იყო თუ კაცთაგან?" ისინი ერთმანეთში მსჯელობდნენ: "თუ ვიტყვით, რომ ზეციდანო, იტყვის, მაშ რაღაცომ არ იწამეთ მისი? თუ ვიტყვით კაცთაგან, მთელი ხალხი ჩაგქოლავს, ვინაიდან სჯერათ, რომ იოანე წინასწარმეტყველი იყო." პასუხეს: "არ ვიცით საიდან." იესომ უთხრა მათ: "მეც არ გეტყვით, რომელი ხელმწიფებით ვაკეთებ ამას." დაუწყო ხალხს ასეთი იგავის მოყოლა. ერთმა კაცმა გააშენა ვენახი და მიწის მუშაკებს ჩააბარა. თვითონ კი სხვა ქვეყანაში წავიდა კარგა ხნით. როცა დრო მოვიდა, მონა გაუგზავნა მიწის მუშაკებს, რომ მიეცათ ვენახის ნაყოფთაგან. მაგრამ მიწის მუშაკებმა სცემეს მას და ხელცარიელი გაუშვეს. კვლავ გაუგზავნა მათ სხვა მონა, მასაც სცემეს, გალანძღეს და ხელცარიელი გაუშვეს. მერე მესამეც გაგზავნა, გაჭრეს იგი და გააგდეს გარეთ. მაშინ ვენახის პატრონმა თქვა: "როგორ მოვიქცე, ჩემ საყვარელძეს გაუგზავნი, იქნებ მისი მოერიდოთ." მაგრამ მიწის მუშაკებმა ის რომ დაინახეს, ერთმანეთში მოითათბირეს და თქვეს: "ეს მემკვიდრეა, მოდით მოვკლათ და მემკვიდრეობა ჩვენ დაგვრჩება." გააგდეს ვენახის გარეთ და მოკლეს. რას უზამს მათ ვენახის პატრონი? მოვა ამოწყვეტს იმ მიწის მუშაკ და ვენახს ხვებს ჩააბარებს. ვინც მოისმინეს თქვეს: "ნუმც მოხდება." მან კი შეხედა მათ და თქვა: "რას ნიშნავს ეს დაწერილი? ლოდი, რომელიც მშენებლებმა დაიწუნეს, ქვაკუთხედად იქცა. ყველა, ვინც იმ ლოდზე დაეცემა, დაიმტვრევა, ხოლო ვისაც ის დაეცემა, გასრეს." მღვდელმთავარნი და მწიგნობარნი ცდილობდნენ სწორედ ამ დროს, რომ ხელები დაედოთ მისთვის, მაგრამ ხალხისა ეშინოდათ, ვინაიდან იცოდნენ, რომ მათზე თქვა ეს იგავი. უთვალთვალებდნენ მას და მიუგზავნეს სტოვრები, რომლებიც თავს მართალ ადამიანებად აჩვენებდნენ, რათა სიტყვაში დაეჭირათ და მთავრობისათვის და გამგებლის ხელმწიფებაში გადაეცათ. კითხეს მას: "მოძღვარო, ვიცით, რომ სიმართლეს ლაპარაკობ და ასწავლი. არავის მიჰკერცებ, არამედ ჭეშმარიტებით ასწავლი ღვთის გზას. შეიძლება თუ არა მიცეთ ხარკი კეისარს?" იგი მიუხვდა მათ მზაკვრობას და უთხრა: "მიჩვენეთ დინარი. ვისია ეს გამოსახულება და წარწერა?" "კეისრისაო", პასუხეს მათ. უთხრა: "და მიეცით კეისრისა კეისარს და ღვთისა ღმერთს." ვერ შეძლეს მისი სიტყვაში დაჭერა ხალხის წინაშე. გაუკვირდათ მისი პასუხი და დადუმდნენ. მიუახლოვდა რამდენიმე სადუკეველი, რომლებიც ამბობდნენ: "აღდგომა არ არისო და კითხეს მას: მოძღვარო, მოსემ დაგვიწერა, თუ ვინმეს მოუკვდება ძმა, რომელსაც ცოლი ჰყავდა, მაგრამ უშვილოდ გადაეგო, მისმა ძმამ შეირთოს მისი ცოლი და აღუდგინოს თესლი თავის ძმას. იყვნენ 7 ძმანი. პირველმა შეირთო ცოლი და მოკვდა უშვილოდ. მეორემაც შეირთო და ისიც უშვილოდ მოკვდა. მესამემაც შეირთო. 7-თაგან არც ერთს არ დარჩენია შვილები და დაიხოცნენ. ბოლოს დედაკაციც მოკვდა. და აღდგომისას რომელი ერთის ცოლი იქნება, რადგან 7-ვეს ჰყავდა ცოლად? იესომ უთხრა მათ: "წუთი სოფლის შვილები ირთავენ ცოლებს და თხოვდებიან, ხოლო ვინც ღირსნი არიან, მოიპოვონ ის საუკუნე და მკვდრეთით აღდგომა, არც ცოლს ირთავენ, არც თხოვდებიან, ვინაიდან აღარც სიკვდილი შეუძლიათ მათ, რა კი ანგელოზთა სწორნი და ღვთისძენი არიან ისინი, აღდგომის ძენი. ხოლო მკვდრები რომ აღდგებიან, ამის შესახებ მოსემაც მიუთითა მაყვლის ბუჩქზე, როდესაც აბრაამის ღმერთს, ისააკის ღმერთს და იაკობის ღმერთს უწოდა უფალი. ხოლო ღმერთი მკვდრებისა კი არ არის, არამედ ცოცხლებისა, ვინაიდან მისთვის ყველა ცოცხალია." ამაზე ზოგიერთმა მწიგნობარმა უთხრა: "კარგად თქვიო, მოძღვარო." და ვეღარ გაბედეს, რომ რაიმე ეკითხათ მისთვის, ხოლო მან უთხრა მათ: "როგორ ამბობენ, რომ ქრისტე დავითის წია? თვითონ დავითი კი ამბობს წიგნში: თხრა უფალმა ჩემს უფალს, დაჯექი ჩემს მარჯვნივ, ვიდრე შენს მტრებს დავამხობდე შენს ფერხთა კვარცხლბეკად. აჰა დავითი უფალს უწოდებს მას და როგორღა არის მისი ძე?" და როცა მთელი ხალხი უსმენდა, უთხრა თავის მოწაფეებს: "ერიდეთ მწიგნობრებს, რომლებსაც სურთ გრძელი სამოსლით სიარული და მოედნებზე მოკითხვანი, სინაგოგებში წინა სავარძლები და წინა ადგილები ნადიმებზე, რომელნიც ჭამენ ქვრივთა სახლებს და მოსაჩვენებლად დიდხანს ლოცულობენ. ისინი უფრო დიდ სასჯელს მიიღებენ."